შოტგანი დაისკუნდა გითხარი. დავაი სახელებო აბა დაყაჭეთ. ვინი მქონდა, ვინი, მინი კი არა. ცოტნე ქარუხნიშვილი 28 ივნისი. ლუკა ველიშვილი 28 ივნისი. იო ჩმარბეშვილი, მაგრამ იორ შენ მე ვარ ოთარ იორდანიძე, დღეს არის 28 ივნისი, ვთამაშობ პირველ ლიგას. მეორეთ ისევ ლეო ვარ მე. ცხვი იგივე. ლეო მდგარი არ არ ბრატ. ჩხარტიშვილი. მოვიგო, მე რაც გითხარით ბიჭო, ერთი ქლილი ჩემ 27 გამომაყდა. იორდანას სამი ქილი აქვს, მე ორი, ცოტნეს ერთი და ჩხარტას ვაფშე არა. მერე ვაფშე ყველას გაგასწრებთ მანდრობით. იორდანას ტურნირის სამი ქილი აქვს ამაგვარი. აუ იორდანამ დაქლაჩეს. ქლაჩი სამი ექსი აქვს თავისი ჰაილაითით. აბა მგონია ვიღაც დაგვახდება ახლა. ერთი მოვიტენ და. უიმე ეხლა ჩავრთე ვიდეო. აუ ნეტა დაგვახტეს ჩემი კარგი მოტყა. ნეტა ქულა გვინდა. ეს რსხვილია. აუ ნეტა 79-ები დამახტნენ ძმა. აუზე უთხარი აბა ნეტა დაგვახტით. რავი სამ ფენას აზ დაგახტან გიგ. იორდანას ბრალია რა ქნა ერთ კახელი საამიშონში. სად გიშვი? არა, ერთ წამზე. აი ეს ბრალი. აა ეგ მირამარი ხო, მირამარი ჩემი ბრალია, მეთქი სანხოკზე იძახ. არა, სანხოკზე მე რა შენ მოვტან მარტო შენ და თავად. და მერე ის გამომოკვდი, ენა რო ვერ გააჩუმეთ სამმა კაცმა. ენა რა შუაშია, ენა ენა კი არა, თავშია. ერთ რომ მიეცი შეჩემა, დადიოდი პატარა ნაბიჯი. მე დაწოლილი ვმოძრაობდი ძმა. იმიტომ რომ ცხრა კაცის ხმა მესმოდა და ნეიც ვინ ჩამოვიდა და ხო ივოძნა ეგ. დაწოლილ ხმას ვერ გაიგებდა. ეგრე გავიგეთ მე და ეგრე ქონა ხო. ნუ მაგიტო გავიცნოთ კაცი.